მე საქმიან დილაში აი ამ გასული კვირის მომიწია ჩვენი დუეტის დაანონსება. მიზეზი მქონდა მარტივი, ეს ეხება კიდევ ერთ საქმეას, შენს გმირს, რომელზეც სიუჟეტი თუ არ ვწდები, მქონდა გადაღებული. მე 3 წლის წინ, 4 წლის წინ. არის გადაღებული. ვლადიმერ სტეფანიანზეა სტაუბარი, მეგობრებო, რომელიც კრისტალ ჯგუფის დამფუძნებელია და რა ჩემი აზრით ვის თუ არა, მას უნდა ეკუთვნოდეს სტატუსის საქმიანები. კი. მე მინდა მიულოცო კრისტალ ჯგუფს ეს 16 წლის იუბილე, არაჩვეულებრივი ამბავი და რა ვიცი, ფიქრობ რომ უნდა ამაღლდე ამ დღეებში. ბაკურიანს რომ წავიდე ხო ბაკურიანს. იცი რატო ძალიან კარგად გამოდის ის რაც ქონდა ადრე გაკეთებული და რა არის დღეს. შეხოჩი ძალიან მაგრად გამოჩნდა ეგ დავით ტატულაშვილზე. ხო. შატო ზეგანზე მეორეჯერ რომ მიუბრუნდით ამ არაჩვეულებრივ ადამიანს. ეს იქნება თვალშისაცემი. ხო და რამოდენი გაქვს სტეფანიანზე და ის მოკურით ბევრი რაღაცა მესმის, აი თქვა შარშან, როდესაც ბატონ კობა წაკაძეს სადაც ვიყავით, მაშინ არა არა, საბაგიროც რო გაიხსნა, გახსოვს? საბაგიროც რო გაიხსნა, კი მზადდება აი ჩემპიონატის. ხო, ღარიბაშვილი იყო იმ პერიოდში ჩასული. კი, ჩემპიონატისთვის როცა ემზადებოდნენ, ზამთრის ჩემპიონატისთვის აი მაშინ და ბევრი რამეა გაკეთებული და სანახავი ნამდვილად არის, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ გეგმებზე, როცა ვიყავით ძველ რეპორტაჟში და აი ეს გეგმები როგორ არის განხორციელებული? ამას ნახავ. ამას ნახავ და კიდე რა გეგმებია? კიდე რა გეგმებია? ხო, აი ბაკი და შევიდა.